Candidatii statusis beți geopoliticuri factori bigadați cuțe și ne arți gamom din areops germanii sa care o să acmeta ministrii Gantz Hadabi dan Romelic Annalena Baerbock ma Eurocomisii sa angarișam de ecusi drita drega agheta. Amastan germanii ptaurobis țarmu madgenel ma gaixena imed gați rueba balganetis cu ecnebis magalitze. Geopoliticuri factori psa sa heleb sa cartolos mesame sectoriți. Miu Hadabi mi se arum cartul ma oțne bam irobe bi arși as rua cu egana mai insunda mi ego statusi am și ne arsis mi mertoas as samut dati organizație șeurt. Ჩვენ მივახციეთ კონსენსუს, რომ ევროკავშირი უნდა გაფართოვდეს. Ეს არის უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის დაპყრობითი ომის გეოპოლიტიკური შედეგი. Germanis პირველი diplomatis გზავნილი geopoliticur ფაქტორზე sarcmonos ხდის მოსაზრებას, რომ შესაძლოა საქართველოსთვის statusis მინიჭება ამ მიდგომამ განსაზღვროს და არა რეკომენდაციების შესრულებამ. Დაეწევა და შეუერთდება თუ არა ჩვენი ქვეყანა კანდიდატი ქვეყნების ჯგუფს. Ექვს დღეში გაირკვევა. Oțițlis în Salonic și Eurocavșiri da să lui Balcanetis Cuecnaps, da pir darum Eurocavșiri scari ghia icnebo da matuis. Tu isi nici ia srulem din ce să bamis criteriu meps. Oțițlis în șobleps romle mați mașini bau gacines. Imedi conda tromati și ulebi Eurocavșiri nebis mier cu agana și isa lipnen. Magrabez bau șobi, trameti, trameti, an oțițlis aria nahla. Da am bau șobi sunt șoblebis oțneba. Arătu aras rul daramet, gulahtili rom vihot, zogier ce-mi trova și gacin da imed gatsrueba. Magram geopoliticuri mize zebirați Ucrainis, Moldovis da. Საქართველოს შემთხვევაში არსებობს თანაბრად მნიშვნელოვანია ბალკანეთის ქვეყნებთან. Ჩვენ უნდა ვკითხოთ საკუთარ თავს, როგორ უნდა უზრუნველყოთ, რომ გაწევრიანების პროცესი მოხდეს ისე, რომ მთელი თაობა არ დარჩეს ევროკავშირის მოსაცდელ ოთახში. Სწორედ გეოპოლიტიკურ ფაქტორებზე ამახვილებენ ყურადღებას არასამთავრობო ორგანიზაციები. Სამოქალაქო საზოგადოება თანხმდება, რომ კანდიდატის სტატუსი ქართველ ხალხს დაეხმარება, უკეთ გაუმკლავდეს რუსულ ინტერესებს საქართველოში. მეტი ევროკავშირი ნიშნავს ნაკლებ რუსეთს. Ამ გზავნილს ხელს 179 არასამთავრობო ორგანიზაცია აწერს. Ძალიან ბევრი შემთხვევა გვინახავს ჩვენ, როდესაც სწორი მოქმედებების პირობებში საქართველოში ძალიან ბევრი მიღწევა გვქონია, ამიტომ დღესაც დარწმუნებულები ვართ, რომ ქართულმა ხალხმა შეიძლება ბევრი გააკეთოს თავისი ქვეყნისთვის, ჩვენ უბრალოდ გვჭირდება ეს ერთი შანსი. საქართველოს 12 რეკომენდაციიდან მხოლოდ 3 პუნქტი აქვს შესრულებული. მათ შორის არ არის საკვანძო საკითხები, მართლმსაჯულება, მედიის თავისუფლება და დეოლიგარქიზაცია. შეუსრულებელი რეკომენდაციების მიუხედავად არასამთავრობო ორგანიზაციები ევროკომისიას ქართული ხალხის ისტორიული არჩევანის გათვალისწინებისკენ მოუწოდებენ. ვაცნობიერებთ იმას, რომ საქართველოს აქვს სხვადასხვა მიმართულებით მთელი რიგი პრობლემები, მათ შორის ახსენით მართლმსაჯულების მიმართულებით რეკომენდაციის შესრულების თვალსაზრისით, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ახლა რაც უფრო ცოტა დრო რჩება იმისთვის, რომ გადაწყვეტილება იყოს მიღებული, მნიშვნელოვანია საქართველოს მიეცეს ეს შესაძლებლობა. ევროკავშირის ელჩისთვის გადაცემული წერილი მორიგი თავდესხმის საფუძველი გახდა. უსამშობლოები და რადიკალები, ამ სიტყვებით მოიხსენიეს დღეს ორგანიზაციები ხელისუფლების წარმომადგენლებმა და მესამე სექტორის სტატუსის წინააღმდეგ მოქმედებებში დაადანაშაულეს. ახლა უკვე დაგვიანებულია ეს განცხადებები მათი მხრიდან. გარდა ამისა, ნახე რომ მათ ამ ხელმომწერებში, უბრალოდ ინიციატორებში, რამდენიმე ელიტური NGO ინიციატორებში არიან ისინიც, რომლებიც ჩართული არიან საქართველოს ექსტრემიზმის წახალისებით. სინამდვილეში ლობირებენ კანდიდატის სტატუსის წინააღმდეგ. ისინი არიან კოლექტიური ნაცმოძრაობის ორგანული ნაწილი. ხელისუფლებისგან განსხვავებით მესამე სექტორის წერილი სულისკვეთებას იზიარებენ ოპოზიციურ პარტიებში. მიაჩნიათ, რომ მნიშვნელოვანია პარტიების გარდა სხვა აქტორებმაც ითამაშონ განსაკუთრებული როლი ამ ისტორიულ მომენტში, რადგან თუ სტატუს არ მოგცემენ, ამით ოლიგარქის პარტია კიდევ უფრო გააძლიერებს რუსულ გავლენებს. რუსული ოცნება პუტინის სტილში ებრძვის არასამთავრობო ორგანიზაციებს და სამოქალაქო სექტორს, მიუხედავად იმისა, რომ იმ 12 რეკომენდაციიდან ერთ-ერთი სწორედ სამოქალაქო სექტორის აქტიური ჩართულობაა პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების პროცესში. Როგორ შეასრულა საქართველომ 12 რეკომენდაცია? ევროკომისიის ანგარიშის გამოქვეყნებამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება.